სალამი, დღევანდელ ვიდეოში მინდა მაქსიმალურად ლაკონურად გაგიზიაროთ თუ რა ტრანსპორტია მონობორბალი, რომელ მოდელს ვფლობ მე, რა არის მისი პლუსები და მინუსები, მისი მუშაობის პრინციპი და ბოლოს ცოტა გავისეირნოთ კიდეც. მონობორბალი, ანუ იგივე EUC Electric Unicycle არის მოწყობილობა, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ გადავადგილდეთ მისი ელექტროძრავის მეშვეობით, რომელიც შაშენებული აქვს აი ამ პატარა მოწყობილობას შიგნით კარკასში. მისი ხარისხიანი აგებულება და ამორტიზირების სისტემა გვაძლევს საშუალებას, რომ ვიფიქროთ თითქოს ვლივლებთ, რაღაცნაირად თითქოს მივფრინავთ. ეს შეგრძნება საკმაოდ რთული ასახსნელია, მანამ სანამ თქვენ თვითონ არ გამოსდით ამ ყველაფერს. თავიდან ადამიანები საკმაოდ საეჭვოდ უყურებენ ამ ტრანსპორტს, რაც პრინციპში ლეგიტიმურია, რადგან უყურებ ვიღაცას, ვინც მოდის ჰაერში ფრინავს ერთ ბორბალზე და რაღაცნაირად ეს ყველაფერი უცხო არის, მაგრამ დადგება ის პერიოდი, როდესაც პირიქით დატრიალდება ყველაფერი საკისებურად. ეს კონკრეტული მოდელი არის Liperkim Veteran Lynx. მისი ძირითადი მახასიათებლებია, რომ სრული დამუხტვით გადის 70-დან 130 კილომეტრამდე. რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებულია ბევრ ფაქტორზე, როგორიც არის მმართველის წონა, გზის რელიეფი, ტემპერატურა, ქარი და ასე შემდეგ. იგი იტანება ქარხნული დამტენით 0%-დან 100%-მდე 4 საათნახევარში, ხოლო სწრაფი დამტენით 1 საათიდან საათნახევრამდე ვადაში. დღესდღეობით Liperkim არის ერთ-ერთი ყველაზე სანდო და პრაქტიკაში გამოცდილი მწარმოებელი. მისი ბორბლები მსოფლიოს მასშტაბით ძალიან პოპულარულია. მისი ძირითადი მუშაობის ლოგიკა არის მარტივად ვთქვათ ბრუნვაზე აწყობილი. ანუ ის არის ბორბალი, მისი სიმძიმის ცენტრი არის ზუსტად შუაში, ხოლო საკმაოდ დიდი დიამეტრიდან გამომდინარე, მას არ უჭირს აღმართების დაძლევა. რა თქმა უნდა, აღმართებზე უფრო მეტ ენერგიას მოიხმარს, თუმცა მისი რეკუპერაციის, ანუ ენერგიის რეგენერაციის მეშვეობით შეგვიძლია დაღმართებში აღვიდგინოთ ის ენერგია, რომელიც უკვე დავხარჯეთ. რა თქმა უნდა, ეს ენერგია არ უტოლდება ერთმანეთს, ანუ ზუსტად იგივეს ვერ აღვიდგენთ, რაც დავხარჯეთ, თუმცა საკმაოდ დამხმარე ფუნქცია არის და გვიმატებს გამავლობას. ამაზე მარტივი პასუხი იქნება თუ ვიტყვით, რომ კი, ვინაიდან რადგანაც პრაქტიკაში ფაქტობრივად არც ერთი ადამიანისგან არ გვსმენია, რომ მას წვიმისგან ან თოვლისგან რაიმე პრობლემები შექმნოდა. თავად კომპანია არ იღებს პასუხისმგებლობას და არ ამბობს, რომ მათი ბორბალი წყალგამძლეა, თუმცა პრაქტიკაში ესეთი შემთხვევა ჯერჯერობით არ ყოფილა და იმედი არც დაფიქსირდება. ისევე როგორც ფეხით გადაადგილებისას ვკარგავთ ბალანსს ძლიერი ქარის შემთხვევაში, ზუსტად ანალოგიური პრინციპი მუშაობს აქაც. იმ შემთხვევაში, თუ პირითი ქარი არის, ის საკმაოდ გვიშლის ხელს იმაში, რომ მარტივად გადავადგილდეთ წინ. ხოლო თუ ზურგითი ქარი არის, ამ შემთხვევაში მადლობა ზეფიროს გადაუხადოთ, ბერძნული მითოლოგიიდან ქარის ღმერთს. ვინაიდან რადგანაც ზურგის ქარი, რა თქმა უნდა, გვეხმარება, რომ უფრო მარტივად გადავადგილდეთ და ნაკლები ენერგია მოვიხმაროთ. კიბეზე ასვლა და ჩასვლა, ახტომა. რთული ოფროუდების დაძლევა. აღმართში ფაქტობრივად იგივე სიმძლავრე, რაც სწორ ზედაპირზე. უკეთესი ამორტიზაცია, უკეთესი მანევრულობა, ხელების სრული თავისუფლება და სხვა მრავალი. ეკონომიურია, არ ვფიქრობთ სერვისზე, არ გვაქვს სახელმწიფო ნომერი, არ გვეწერება ჯარიმა. დავდივართ ყველგან, ტროტუარზე, ბასლაინში, ველობილიგზე, სამანქანო გზაზე, კორპუსში, წყალზე. ჩვენთვის არ არსებობს დედაქალაქში არსებული დამქანცველი და დამთრგუნველი საცობები, ინოვაციურია და კარგი ტიპის შანხარ საბოლოო ჯამში ამითი რომ დადიხარ. უსაფრთხოება. იმ შემთხვევაში თუ კარგად არ გვაქვს გააზრებული როგორ უნდა ვიაროთ ამ ბორბლით და რა წესები უნდა დავიცვათ, შესაძლოა საკმაოდ საფრთხილო იყოს ეს ყველაფერი. შესაძლოა ჩვენ შეგვეძლოს ბალანსის დაცვა სწორ გზაზე, როცა დავდივართ, მაგრამ როდესაც რეალურ პირობებში გავალთ ქალაქში, ეს შეიძლება ესე აღარ იყოს, შესაბამისად ძალიან სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ ქალაქში გასვლას ამ ტრანსპორტით. როგორც კი ქართულ რეალობაში დავიწყებთ ამ ტრანსპორტით გადაადგილებას, მალევე მივხვდებით, რომ საკმაოდ დიდი სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ საიმისოდ, რომ მშვიდობით მივიდეთ დანიშნულების ადგილზე. ხოლო როგორც იტყვიან, თუ მანქანის შემთხვევაში 100 თვალი და 100 ყური გჭირდება, აი ამ ტრანსპორტის შემთხვევაში ალბათ 2-ჯერ ან 3-ჯერ მეტი შეგვიძლია განვიხილოთ. ულიფტო კორპუსი. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი ბორბალი მიახლოებით 40-დან 60 კილოგრამამდე იწონის, დამეთანხმებით, რომ მისი ხელით აწევა და თუნდაც ერთი სართულისა ტანაც საკმაოდ დამღლელი და დამქანცველი იქნება. მოპარვის საშიშროება. იმ შემთხვევაში, თუ მოლში ან რომელიმე სავაჭრო დაწესებულებაში არ შეგვატანინებენ, მოგვიწევს მისი დატოვება გარეთ. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ქურდბაცაცები მოვლენ, ძალიან მარტივად შეუძლიათ აიღონ, ჩადონ მანქანაში და წაიღონ. იმ შემთხვევაშიც კი, თუ ამ ტრანსპორტის მართვა არ იციან. შესაბამისად, ის ვერ დაგვამშვიდებს, რომ ვინც არ იცის ამ ტრანსპორტის წარება, მაინც ვერ წაიღებსო. კარგი, მე მგონი ძირითადი თემები ამოვწურეთ, რაც სპეციფიკაციებს ეხებოდა, ხოლო ახლა უკვე დრო არის, რომ დავდგეთ აი ამ ლამაზ ტრანსპორტზე და ვნახოთ თუ როგორ დადის ის.
ჩვენიერი ყველაფერი მზად არის. ახლა უკვე გაჩვენებთ როგორ უნდა დავდგეთ და როგორ უნდა დავძრათ მონობორბალი. პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩავთოთ, იმისთვის რომ ჩავთოთ, აქ აქვს ხილაკი. ხმას გავიგებთ, ესე იგი უკვე ჩაირთო. უნდა დავაყენოთ მიახლოებით სიმეტრიულად და ხელში ვიგზნობთ, რომ იგი გამყარდება, რაც იმას ნიშნავს, რომ წინ და უკან ფიზიკურად ვეღარ გადმოვაყირავებთ. ისხოლოთ იმოძრავებს მარცხნივ და მარჯვნივ, რაც გულისხმობს იმას, რომ მარცხნივ და მარჯვნივ ჩვენით უნდა შევინარჩუნოთ ბალანსი, ხოლო წინ და უკან ის არ გადაიხრება, აი ესე იმოძრავებს სტაბილურად, ხო? იმისთვის რომ დავდგეთ თავდაპირველად, აუცილებელია რომ ვიცოდეთ რომელი ხელით წერთ. თუ პირობითად მემარჯვენეები ვართ, უმჯობესია რომ მარჯვენა ფეხი დავდგათ, აი ასე მოვათავსოთ პედალზე, რომელიც უკვე დავდე ახლა მე და ბორბალი არათუ გარეთ, აი ესე, არამედ შიგნით გადმოვხაროთ. იმიტომ რომ მეორე ფეხიც რო შევდგათ და მარჯვენა ქონეს გადახედით, დიდია შანსი რომ ბორბალი გადაგვიყირავდეს. ანუ სიმძიმის ცენტრი უნდა დავიცვათ ისე რომ შიგნით მოვაწოთ პირიქით ბორბალს, რომ მარტივი იყოს დაძვრა, ანუ მარცხენა ფეხით შეխტომა და დაძვრა ბევრად გაგუმარტივდეს, ხო? აი როგორ ვაკეთებთ ამას ახლა. მარჯვენა ფეხი გვიდგას. ვცდილობთ რომ პატარა ბიძგი მივცეთ და დაიძვრას ბორბალი, ხო? აი მაგალითად თავდაპირველად თუ ვერ დგებით და ბალანს ვერ იცავთ, შეგიძლიათ ხელი მოიშველიოთ, აი ესე მაგალითად მე აი ამ გალავანს შევეხები ახლა, აი ესე დავდგები და ვიგრძნობ რომ ახლა უკვე ბორბალზე ვდგავარ. ახლა შემიძლია ვაკეთო აი ესეთი მოძრაობები წინ, უკან, რომ კარგად შევიგრძნო ცენტრი თუ რის შემდეგ იწყებს ბორბალი წინ დაძვრას და რის შემდეგ იწყებს ბორბალი უკან დაძვრას. ამის შემდეგ როცა აი ამას შევეჩვევი და შემეძლება რომ ეს აღვიქვა, უკვე შემიძლია ცოტა პატარა და წრიული მოძრაობა გავაკეთო, რომ მივხვდე მოხვევა როგორ შეიძლება, თუმცა ჩვენი თავდაპირველი მიზანი არის რომ სწორ ხაზზე გავიაროთ, ხო? მაგალითად დავიძრათ, აი ვერ ვინარჩუნებთ, შეგვიძლია ხელი მოვკიდოთ. შემდეგ ისევ უკან წამოვიდეთ, დავბრუნდეთ, მოვიშველიოთ აი ეს, რო არ გადავარდეთ, მაგალითად დავბრუნდეთ საწყის წერტილში და ისევ დავიძრათ, ვეცადოთ რამდენი მეტრის გავლა და ისევ შეგვიძლია დავიშველიოთ ჩვენი მეგობარი. კარგით, ახლა გაჩვენებთ როგორ გამოიყურება ამითი სიარული უფრო შედარებით შორ მანძილზე. მოვატრიალებთ GoPro-საც და იქით მხარეს, პარკინგის იქით მხარეს უკვე დავიძრებით. ოკეი, დავიზარით პარკინგის მხარეს. აი ესე შეგვიძლია გადაადგილება, გაჩერება, მოსახვევა, რა თქმა უნდა, აი ესეთი წრიული მოძრაობა უნდა გავაკეთოთ. შეგვიძლია დავიწყოთ მოძრაობა. უნდა დავდგეთ, აი ესეთი პატარა ბიძგი მივცეთ და დავიცვათ ჩვენი თავის ბალანსი, რომ გავიაროთ სწორად, ხო? GoPro-ც სად არის? ეს კუთხე მომწონს. ბორბალიც სად არის? და დავიწყოთ. მოკლედ დავიძარით, GoPro-თიც ვიღებ პატარა კადრს, ანუ ქვედა კადრს, ხოლო სათვალით ვიღებ უკვე POV ვერსიას. რატომღაც ხანდახან ისე გვიყურებენ თითქოს ეს ტრანსპორტი არ არის და რაღაც გასართობია, და რეალურად ეს უფრო ტრანსპორტია ვიდრე მანქანა. რა ფიქრობ, იმიტომ რომ ბევრად მაგარი რაღაც არის, ხო? ესეთი ტიპის ვიდეო, ანუ ინფორმაციული პირველად გადავიღე, იმედია საინტერესო გამოვიდა. მოკლედ დიდი მადლობა მეგობრებო ყველას ყურადღებისთვის, იდეაში დღეისთვის სულ ეგ იყო და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში შესაბამისად. დროებით.